წინა საარჩევნო პერიოდში ეროვნული ვალუტის შესუსტების ტენდენცია იგრძნობოდა. ეკონომისტები ამის მთავარ ფაქტორად დაგეგმილ არჩევნებს ასახელებდნენ, თუმცა ვალუტის სტაბილიზაციის მიზნით ეროვნული ბანკი ამ პროცესებში რამდენჯერმე ჩაერია, რამაც საფრთხის თავიდან აცილება გამოიწვია. სპეციალისტები მომავალში ვალუტასთან დაკავშირებულ ცვლილებებს არ ელოდებიან. Მთავარი ფაქტორი, რაც მოქმედებდა თქვათ ვალუტის სტაბილურობაზე, ეს იყო დაგეგმილი არჩევნები, რომელიც თქვათ შესაძლოა გამოეწვია თქვათ ნეგატიური პროცესები პოლიტიკური არასტაბილურობის სახით, რაც ამ ეტაპზე ასე ჩანს, რომ თავიდან არის აცილებული. ამასთან ერთად ამ პერიოდისთვის გარკვეული ლარის დასუსტების ტენდენცია იგრძნობოდა და ეროვნული ბანკი რამოდენიმეჯერ ჩაერია იმისათვის, რომ სტაბილიზაცია მოეხდინა ვალუტის. მომავალში ჩვენ არ ველოდებით, რომ თქვა რაღაც რამატული ცვლილებები მოხდება ვალუტასთან დაკავშირებით, ყოველ შემთხვევაში უახლოეს პერიოდში, და ამის წინაპირობა ის არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული ნეგატიური ტენდენციები, რომელიც ეკონომიკაში ფიქსირდებოდა წინა თვეებშიც, ეხლაც გრძელდება, რაღაც დრამატულ ეკონომიკურ ნეგატიურ ცვლილებებს არ ველით.